გუშინ დაახლოებით ღამის პირველ საათზე ალექსანდრე პუშკინის 66 ნომერში მდებარე ორსართულიანი სახლის ერთი ნაწილი ჩამოინგრა. შემთხვევის დროს საცხოვრებელ სახლში მობინადრეები არ იმყოფებოდნენ. წინასწარ ინფორმაციით სახლის ნგრევის გამომწვევი მიზეზი ამავე ეზოში მიმდინარე მშენებლობა გახდა. სახლის მეპატრონეები სატელევიზიო კომენტარს არაკეთებენ, პირად საუბრებში კი განმარტავენ, რომ უახლოეს დღეებში ობიექტის დემონტაჟს აპირებდნენ. თურმანიძეების ოჯახი მერიისგან ზარალის ანაზღაურებას არ მოითხოვს. გუშინ შემთხვევის ადგილზე აჭარის საგანგებო და გადაუდებელი სიტუაციების მართვის აგენტოს სახანძრო სამაშველო სამსახურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს სამაშველოს მორიგე ჯგუფები მუშაობდნენ. მომხდართან დაკავშირებით მოკვლევა მიმდინარეობს. სააგენტოში 112-დან შემოვიდა შეტყობინება, რომ კალიევისა და პუშკინის კვეთაში მოხდა ორსართულიანი შენობის მეორე სართულის ნგრევა. დაახლოებით 15 წუთში სააგენტო სამაშველო გამოცხადა შემთხვევის ადგილზე და გავარკვიეთ ის, რომ გვერდზე მშენებარე ობიექტის და ჩამონგრეული შენობას ერთი და იგივე პიროვნებას ეკუთვნოდა. მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ სააგენტოს სამაშველო, მდინარეებს გამოძიება და მხოლოდ ამის შემდეგ გვეცოდინება გრევის მიზეზების შესახებ.